რამდენი ადამიანი იქნება მასში დასაქმებული, ვინ იქნება ამ სამსახურის ხელმძღვანელი, რა იქნება ბიუჯეტი, ვთქვათ, როგორ მოხდება ამ სამსახურის აღჭურვა, რა ტრანსპორტი, რამდენი ტრანსპორტი, რამდენი რაოდენობით ტრანსპორტი ეხება, როგორ იქნება ტექნიკურად აღჭურვილი, რა ფუნქციები ექნება, სამართლებრივად ესის ძირითადი კითხვებია, რომელიც საკრებულოს ფრაქცია გორის საქართველოსთვის წევრებს მერთან ლადო ხინჩეგაშვილთან ჰქონდათ. ოპოზიცია ამბობს, რომ ხინჩეგაშვილის ან მისი წარმომადგენლის მისვლას სხდომაზე მუნიციპალიტეტში ახალი აიპის შექმნასთან დაკავშირებით ითხოვდნენ, თუმცა არც მერი და არც მისი წარმომადგენელი სხდომაზე არ მისულა. გორის მერია მუნიციპალიტეტში კიდევ ერთი აიპის შექმნას ითხოვს, რომელიც საკრებულოს თავმჯდომარის განმარტებით სხვადასხვა სამსახურის ფუნქციების ნაწილს შეითავსებს და ის მუნიციპალური ინსპექცია იქნება. ესეც თქვენთვის ცნობილია, ჩვენ ჩავატარეთ ფრაქციის ხდომა, სადაც მოწვეული ყავდა მერიან მისი წარმომადგენელი, რომელიც სამწუხაროდ არ მოვიდნენ ჩვენთან. პირველ რიგში ეს ნიშნავს, რომ ეს არის არამხოლოდ ჩვენი ფრაქციის, არამედ საკრებულოს უპატივისცემლობა და საბოლოო ჯამში მოქალაქეების, ჩვენი გორელების უპატივისცემლობა, იმიტომ რომ ის კითხვები, რომელიც ჩვენ გვაქვს, მოდის მოქალაქეებიდან. ეხლა ჩვენ რას ვაპირებთ, ეს არის ის კითხვები, რომელიც უნდა დაგვესვა ამ ადამიანებისთვის, წერილობით გაუგზავნით მათ და ვთხოვთ, რომ უახლოეს ერთ და ორ დღეში გამოგვიგზავნონ, იმიტომ რომ უკვე საკრებულოს ხდომა არის უახლოეს ორ დღეში ჩანიშნული და ამ საკრებულოს ხდომაზე ჩვენ უნდა გქონდეს როგორც იურიდიული, ისე მორალური უფლება დაუჭიროთ თუ არა მხარი აი ამ აიპის შექმნას. კითხვები არის ძალიან მარტივი, რატომ იქმნება ეს აიპი, უნდა გქონდეს თუ არა აიპის ფორმა, რამდენი ადამიანი დასაქმდება, როგორ მოხდება ამ ადამიანების დასაქმება და რას მოემსახურება ეს აიპი. აქვე მინდა დავაფიქსირო, რომ მსგავსი ორგანიზაციები სხვადასხვა სახით, არა აიპის სახით, სხვადასხვა მუნიციპალიტეტში არის და მივესალმებით ას მსგავსი ორგანიზაციის შექმნას, ოღონდ ეს უნდა იყოს გამართული და არა სწრაფად უცბად შექმნილი აიპი, რომელიც პარტ აქტივის დასაქმებას მოემსახურება. დაუჭერენ თუ არა მხარს საკრებულოს წევრები ახალი აიპის შექმნას, ეს 9 სექტემბრის ხდომაზე გახდება ცნობილი.